Sağam şu dobisa. Tuğan uğrab de dresin tavar sahip informasyonu gamuş ve bas. Studi yaşit. Tuğan biz Georgi dolizeyi muşa ve bas. Dres paşet uzak amar ve bas. Dreden samuzdar vaz eli gavida. Am dresan daha uşir ebit. Samam ulu omis ve teran ebi. Adil obri bir xeli suple bada. Sazo gado ebit. Armu madgen lebi. Obelizik nasha igri blenda. Mara de yugli cetskli yandesa. Ცხრა მაის გმირთა მოედანზე სამამულო ომის ვეტერანებთან შეხვედრა ტრადიციული მელოდიით დენ პაბედით გაიხსნა. მეორე მსოფლიო ომის მონაწილეებს გამარჯვების დღე მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობამ და საზოგადოების სხვა წარმომადგენლებმაც მიულოცეს. მოედანზე შეკრებილმა საზოგადოებამ ომში დაღუპულთა მემორიალი გვირგვინით შეამკო, მარადიული ცეცხლი აანთეს და ომის ვეტერანებთან ერთად მრავალი ისტორია გაიხსენეს. Kartvelleri satacağım, sapkata kalktık, çoğunları satacağım. Rudidesi, dres hasta oluyor, dres. Ez haliz kaçıyor bilmemiş, böyle daba deba. Minda dgevandel dge, miyulotso, oylam, omis vet erans. Mati çoğureba, mati miyel gama ulilikza, oyla çoğun taubis adamiyan istuiz. Matlas misabazı yarı, dres, oyus mine skadas pa istoriye bi, am adamiyan ebisar, omeltaz, mathaus kadaklin, am zimet gheb şida, minda. Oylas dedik ni sitsos kle usurlu, kamzlı oba usurlu. Asıl mi de movigoni yok. Oylas izbet elani romeliz. Vermo esro. Tkevandil. Sklamayız. Mertman ati sulle bir gana atlızda. Çöni. Veterane biz titkaz kopna kopirli kos. Mertman braval. Sklamayız da asro ses adam yani. Samuzdar vats eli gavida. Paşivze gamar jöriz gidan. Ekla. Tkve mogek sene bat. Ro. Sakartolo mudde sütsünlük asrı ya. Çöna başkatsi var. Ro. Paşizmi daimar çevinat. Şüda siyatası başkatsi çavida. Dit samamolu omşi. Amadgan. Samzuharut. Ძალიან ბევრი ნახევარზემეტი დაიღუპა. თითქმის 100.000-ამდე ხეიბარი დაბრუნდა იქედან და აი ოზურგეთის რაიონიდან 8.000-ამდე ვაჟკაცი წავიდა. 3.000-ი დაბრუნდა და დღევანდელი მონაცემები სამწუხაროდ 57 ადამიანი არის დაშლილი. ეს ჩვენ ყოველ წლიურად ულოცავთ მათ ამ ჩვენ ვაჟკაცებს. Paşizde gamarjöbis listavs, leperebit qovatvis guiqvarda usurep ditxans uqven. Gamarjöbis dghis axsanishnavma ghonizdiebam gmirta moednidan ozurgetis teatrshi gadainatsla, sadats veteranta patipsatsema tsekvisa da simgheris ansamblta kontserti moeqo. Statistikis mikhedvit samamulo omshi monatsile ozurgetis munitsipalitetshi mtskhovrebi omis veteranebi dghes 61 eulamde itulis. დღესვე ადგილობრივმა ხელისუფლებამ თითოეულ ვეტერანს ფულად ჯილდო 50 ლარის ოდენობით გადასცა. სახელმწიფოსგან გამოყოფილი დახმარებით ვეტერანები კმაყოფილები არიან, თუმცა აცხადებენ, რომ ასეთი დახმარება წარსულში უფრო მასშტაბური იყო. Materyalleri gazetçileriz miyukhedavat 9 Mayıs problemeps arixsaneben xolme. Es dğe matvis diadi, kmirobit gamrcheuli da bedniyeria. Amitomats obeliskten dilidanve ikribebian. Ertmanets moikitxaven. Uko gardatslul tanamebzolebs tsukhilit ixsaneben da da omshi gadaxtenul ambebs guyamboben. Tsaqviqvanes sakidan Mayisistveshi 53 Mayisistveshi. 18 zlis viqavi zustad. Da Tuapseshi çamoksuz. İkiden Norveç'te kam yarış 200 kilometre. Respekit kavi yarış o kadar. Sıra o kadar da Norveç'te kaç yuva dozu geçtiğinde laç kötü ki mal daşla da hani yuşakla rozu itira bakalım. Arayım nakhe da arayım nakhe o zaman kamyar mı mıkla sarar. Orbazda samizlis orbazda ters metreken bers kadevedit erçis mesanda. Akal gazda bir şey mi var? Gemi vermiyordu kanabirs. Kadam zaneba mevidan ona kadi to çor bir kadi kadi to iki kadar. Me batım şekar dedi var bakma var batım şekar var dedi batım çor oldu da me çoru ayı çor dedi kek evi dedi. Winter iki kadar çay akşama kala iki ne. Ben ne diye çam diyorum gaza uçtu. Sıkıntı da çor tavrıma burada bas guaksızla. Ensiyaz gibi ცხოვრობ ამ ქვეყანაზე. სახელმწიფო დახმარებებთან დაკავშირებით პრეტენზიას არ გამოხატავენ. ცდილობენ იმყოფინონ ის, რაც ბიუჯეტმა მათთვის გაიმეტა. 179 ლარი მაქვს პენსია დახმარებიანა პენსია. საკმარისია? საკმარისი თქვენ დათანხმდება წაიკითხავთ. იქ ის რომ ამბობს. ხელფასო უნდა ეყო, ხელფასი არ საკუთარა უნდა ეყო, ხელფასი უნდა ეყო, დაგჟაგვა. Da çünkü bu ramiz bu gün matemene çünkü tavrımı sakmaya da ekla istiyara umrağın.
თავრობასაც უჭირს არა ადვილი. ადრე კაი დახმარებას გვაძლევდა ბარტალებით. ძალიან კარგი. იმდენი პროდუქტები მოდიოდა, იმდენი რომ საყიდლადაც აღარ ქონდა მე არაფერი. ტანსაცმელები იტალიელებმა გამოგვიგზანა. ორდკა, ოსტომები, ფეხსაცმელები, საროჩქები. Ода დღესაც ჩუცმელი მაქვს მე იგი არ ჩამიცვალს. ვეტერანების საბრძოლო ისტორიები დაუსრულებელია. Არც ისინი იღლებიან სიცოცხლის ბოლომდე გაუნელებელი შთაბეჭდილებების გაზიარებით. სამწუხაროდ 9 მაისი ხომ ერთადერთი დღეა, როცა მათ ისტორიებს მსმენელები უჩნდებიან. ქართველ ვეტერანებს 9 მაისი საქართველოს პრემიერ-მინისტრმა ბიძინა ივანიშვილმა მიულოცა. როგორც ბიძინა ივანიშვილმა განაცხადა, საქართველოს მთავრობა ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რათა მეორე მსოფლიო ომის ვეტერანებმა ცხოვრება ღირსეულად და ადამიანურად განაგრძონ. ვაგის ბარჩში მდებარე უცნობი ჯარისკაცის საფლავი გვირგვინებით შეამკეს თავდაცვის მინისტრმა და პარლამენტის თავმჯდომარემ. ფაშიზმზე გამარჯვების 68 წლისთავთან დაკავშირებით ვაგეს აბურთალოს გამგეობა ქართველ ვეტერანებს საზეიმო ვახშამი მოუწყო. 9 მაისი მთელი მსოფლიოს მასშტაბით ფაშიზმზე გამარჯვების დღე აღინიშნება. ისე როგორც ყველა ცივილიზებული ქვეყანა, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ჩვენმა ვეტერანებმა ღირსეულად და ადამიანურად გააგრძელონ ცხოვრება. კიდევ ერთხელ მივუწევთ, ისურვებთ ჯანმრთელობას და თითქმის სიცოცხლეს. ყველა ომის ვეტერანი ელოდება 9 მაისს იმისათვის, რომ გაიხსენოს ის წვალება, რაც გამოიარა და შეხვდეს დღევანდელობით, თუმცა შედარებით სხვა სახელმწიფოების ომის ვეტერანებთან ძალიან დაჩაგრულებია. ყველაზე პატარა პენსია. თუ გინდა ყოფილ საბჭოთა კავშირის 15 რესპუბლიკაში. ნუ იმედი გვაქვს ახალი მთავრობის, რომ გამოსწორდება და ალბათ როგორც დღეს ბიძინა ბრძანა შეიძლება რაღაც ვაკის რაიონში დარეგისტრირებულ ვეტერანებისთვის გავაკეთეთ ინდივიდუალურად სასაჩუქრები და ასევე ცოტა ხანში გადავინაცვლეთ რესტორან სენაში, სადაც ლამას ვახშამს გავუკეთებ და უმას მიზებთ მათ. დღევანდელ დღეს ქართველი ადამიანი საქართველოს მაცხოვრებელი ვინც არ უნდა იყოს, თუ ის ნამდვილი ადამიანია, ვარიანტი არ არის არ მიულოცავდეს ბულოსოს თელერს თელს, იმიტომ რომ თუინმემ გადაიტანა რამე სიძნელე, გადაიტანა ქართველმა ხალხმა, ქართველმა ერმა. მაღალიდან დაწყებული დაბლამდე ყველა ქართველები ვიყავით. პირველი იყო ვინ იყო პირველი იცით? მერე მელიტონ ქანთარია. აბა ასე ვიყავით, ასე ვართ, ასე უნდა ვიყოთ. დღევანდელი დღე მინდა ვისარგებლო დღევანდელებს და მიულოც მეორე მსოფლიო ომის მონაწილეებს 62 წლის თავი ომის გამარჯვებასთან, ფაშიზმის გამარჯვებასთან დაკავშირებით. ეს არა მარტო ომის ვეტერანების ეკუთი, ეს დღე ეკუთის თითოეულ ქართველს, თითოეულ ადამიანს, თითოეულ ჩვენ საყვარელ ხალხს, რომლებმაც ფაშიზმი დაამარცხეს ჩვენმა მამაპაპებმა. დღეს ბედნიერი დღეა, რომ ჩვენ ახალგაზრდები მათ გვერდით ვიბრძოდით. მე თვითონაც გახლავართ აფხაზეთის ომის მონაწილე და აი დიდი სულიერი სიყვარული, რაც ჩვენს წინაპრებს გვაქვს, ჩვენს მაგერ ომის ვეტერანებს, რომლებმაც სამამულოების ფაშიზმი მოიგეს, ჩვენთვისაც ბედნიერებაა და დიდი სიყვარული დღევანდელი დღე. ულოცავ კიდევ ერთხელ მთელ საქართველოს და ქვეყანას. ამ დღეს მინდოდა შემხარებაო ბაბუასთან ერთად, რადგანაც არა მარტო მისი თხოვნით, არამედ თვითონ ჩემი აზრით, რომ მთელი ეს სამშობლოს მოთხოვნაა, რომ იყო გვერდზე შენ საყვარელ ადამიანთან ერთად. დიახ, ვეტერანია, პირველი რანგის კაპიტანი არის, იყო თვითონ. 17 წელს ვიყავი, 42 წელს მე თვითონ წაველი ჩემ თავით. კი არ გამომიძახეს, მე მიველი თვითონ. ხო და ვიყავი ზინიტნე артиლერიაში. ვიყავი პირველ და მეორე უკრაინის ფრონტზე. ოდ 45 წელს გაგვიშვეს. ზინიტნე артиლერი разведкаში ვიყავი შვილო. ეს არის ისეთი დღე, რომელიც მთელი მსოფლიო ზეიმობს ამ დღეს, იმიტომ რომ ფაშიზმზე გამარჯვების დღე არის. მაგრამ ჩვენთვის ეს არის ორმაგი, სამმაგი დღე ქართველებისთვის, იმიტომ რომ ქართველები
700000-ამდე კაცი გაწვეული საქართველოსდან დიდი სამამულო ომის დროს. Процентული მიხედვით თემსოფლიოში არც ერთ ქვეყანაში არ ყოფილა 19%-ზე მეტი იყო გაწვეული აქედან. დაბრუნდნენ 300000. ამ 300000-დან ჯერ ცოტანი არიან დარჩენილი. Მე ვიყავი სამგორის რაიონის, აი ჩვენ ვეტერანი მიდგანანახა. Ერთი დამჩა მარტო სამამულო ომის ვეტერანი და დარჩენილი ყველანი წავიდნენ. ღმერთმა უსურვებ ამას ყველას. Ვინ დარჩენილი არიან დიდხანს სიცოცხლეს და ეს გამარჯვების დღე ყოველთვის ესე იმოთ. გამარჯვებული ყოფილეთ ყველა ქართველი, მთელი საქართველო. 80 მილიონი ლარი გაფლანგულია, აცხადებს ერთიანი ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი ვანო მერაბიშვილი. ვანო მერაბიშვილი ხელისუფლებას 80 მილიონი ლარის გაფლანგვაში ადანაშაულებს. ნაციონალური მოძრაობის გამოთვლით სოფლის მეურნეობის განვითარების ფონდიდან სწორედ აღნიშნული ოდენობის თანხაა მოპარული. დანაკარგის მიზეზად მერაბიშვილი სასოფლო სამეურნეო ბარათების გამოყენების წესას ახერხებს. ნაციონალური მოძრაობა ხელისუფლებისგან მოითხოვს შემოდგომაზე გლეხებს 120 ლარიანი ვაუჩერი ბანკში განახლების პერსპექტივით დაურიგდეთ. სოფლის მეურნეობის პროგრამიდან მოპარული იქნა 80 მილიონი ლარი. Მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ხარს უჭერთ ყველა იმ პროგრამას, რომელიც მიმართულია ჩვენი სოფლის და საქართველოს მოსახლეობის სოციალური დაცვისათვის. Უფრო მეტიც, ჩვენ წინასაარჩევნო პროგრამაში გახსოვთ, ჰქონდა 1000 ლარიანი ვაუჩერი და ფიქრობთ, რომ ხელისუფლების ეს ნაბიჯი დახმარებოდა სოფელს, შედეგიან იქნებოდა, თუმცა ხელისუფლება იმ თავითვე დაუშვა ძალიან ბევრი შეცდომები. არ გაითვალისწინა ხალხის და მათ შორის ჩვენი რჩევები. ჩვენ თავაზობთ, რომ გლეხებს ქონოდეთ საშუალება ამ სასოფლო სამეურნეო ბარათების თუ ვაუჩერების ბანკში განაგდება და ამიდან თავიდან ავიცილებდით ყოველგვარ სპეკულაციებს, ავიცილებდით იმ გაუგებრობას, რომელიც ამას მოყვა. Ავიცილებთ იმას, რომ საქართველოში პრაქტიკულად განსხვავებული ფასები ჩამოყალიბდა ბარათით შეძივნილ ნივთებსა და ინვენტარშორის და ბაზარზე, თავისუფალ ბაზარზე ამ ნივთებს შორის. მერაბიშვილი რომ ამ საკითხებზე საუბრობს, მე ცოტა არასერიოზულად უყურებ და მგონია, რომ ცოტა ეს უფრო უტიფრობას. მერაბიშვილის დროს ისეთ ტიპის კორუფციები კორუფცია ხდებოდა და ისეთ სქემები მუშაობდა, რომელსაც გამოძიება ეხლა მუშაობს. ჩართული იყო სახელისუფლებო გუნდის ძალიან მაღალი თანამდებობის პირები ამ სქემებში, წილების გადანაწილება, ქონებების გადაფორმება. აი ეხლა ამ დროისთვის ინფორმაცია რაც გვაქვს, 160 მილიონს გადააჭარბა იმ ქონების რაოდენობამ, რაც ამ დროისთვის უკვე არის გამოკვეთილი და უკვე არის რაღაც პირველადი მასალები კონკრეტული ქონების ჩამორთმევების მოლო წლების განმავლობაში. სამაუწყებლო კომპანია გურიას პროექტს ვაჩუქოთ ბავშვებს სიხარული პატარა ჯაბაკილაძე გამოეხმაურა და სათამაშოების კუთხეს კიდევ ერთი ლამაზი სათამაშო შეწინა. ჯაბაკილაძე დღეს ტელევიზიაში დეიდასთან ერთად საჩუქრით მოვიდა. პატარა ბიჭუნამ საბავშვო კუთხესთან ჯერ საჩუქრები დადო და თავისი ვალი მოიხადა. შემდეგ ფერადი ბუშტებითა და სათამაშოებით თავადაც გაერთო. ჯაბამ გაამხილა, რომ სათამაშოები ძალიან უყვარს, თუმცა თანატოლებისთვისაც ემეტება. გავიგეთ ამ აქციის შესახებ, ბავშვებს მოუტანეთ სათამაშოები და ყველას მოუწოდებთ, რომ მოვიდნენ და დაეხმარონ ბავშვებს. სამაუწყებლო კომპანია გურიას პროექტს ვაჩუქოთ ბავშვებს სიხარული პარტნიორი ორგანიზაცია სტუდენტურ ახალგაზრდული სათათბირო გამოუჩნდა. აღნიშნულ ორგანიზაციას, როგორც ტელევიზიასთან, ასევე სოციალური პროექტების განხორციელების გამოცდილება გააჩნია. ჩვენ ორგანიზაცია სტუდენტურ ახალგაზრდულ სათათბიროს ძალიან დიდი ხნის ურთიერთობა აკავშირებს ტელეკომპანია გურიას, რაც ერთობლივ ფონიზებების ჩატარებაში გამოიხატება. მოხარული ვარ, როცა ამ პროექტში, რომელიც მან წამოიწყო, რომელიც სოციალურ პროექტად მიგვაჩნია, ძალიან მნიშვნელოვან პროექტად მიგვაჩნია, რომ ჩვენ აგვირჩია ამჯერად პარტნიორობად. ჩვენ ორგანიზაციას ამ მხრივ გააქვს გარკვეული გამოცდილება, ორგანიზაციაში მომუშავე ევროპელმა მოხალისებმა შარშან მსგავსი ღონისძიება განახორციელეს უკვე ოზურგეთის მასშტაბით და შემიძლია ვთქვა, რომ ეს მართლაც მოთხოვნადი იყო და იყო კადრები, როცა
այս սատամաշոյպս ռոցա մի կոնդես ավոշուբաղեպշի ան շեջերովուլ ուջախեպշի ան բավշոյպիս սիխարուլիս միմ դանյանու աշեիս լեպա սավոբարի միստույս ես վին պրոյեկտիստույս կետտեպա, վին մես ինդերեսեպիստույս կետտեպա, արիս մտավարի իսրոն բավշեպս ուլի գավուխարուտը, ամիս նաթելի մագալիթի մարդլա դավինախեջուն էր, ոչա ոխալի սեպտեն էրտատ, վագրովել դիտ ամսատա մաշվոյեպս դա ռոցա մաշում շեմդեք վանածի լովիտ։ Թու ստատիստիկ որ մոնացեմ էպս կադավ խետատ հած օպիցիալ ուրադաց նոբիլի, դղես ոզուրգը չի աս սամոզտախութի սոցիալ ուրադ դահուցվելի Եխլաչ ու են սետերջի ամիրիս պրոգնոզիս դրու արումելցած նատիը մուկերի է կագացնովտա։ Մյուս ամունդը չույն սերտկում մաղորեպոլս կագացնով, բրեգյոնշի մոսավոն էլ խանդել դրս ամինդիս պրոգնոս, Մի ամի ինֆորմացիայի, խոլամ նեգամ չուտովեպիտ կարգամ սարդեպոտ է դա։